დიდი მინდაო, ჯიპი მინდაო, 4-4-ზე მინდაო, ამნაირი, იმნაირი, მაღალიც რო იყოს და ბენზინიც რო ქონდეს და პლაგინ ჰიბრიდი ყველანაირი და რაც მთავარია ძალიან იაფად. ძალიან იაფად, ხო? კაი. თან ვიდიც რო ქონდეს. ამას რას ეტყვით, აბა? 2019-იანია, 4-4-ზე. ნახეთ ბორბლებს, შეხედეთ როგორი დისკები აქვს. ამას კამერა 360 აქვს. ეს არის BYD ტანგი 2019-იანი. პლაგინ ჰიბრიდია, 100 კილომეტრი ერთი დატენვით. კამერა 360. შეხედეთ რა აქვს კიდე, მოდით. აი ეგ დავხედოთ, ხო? ნახეთ, კარები გავაღეთ. ოპ, გამოვიდა, ნახეთ. საფეხური, აი, საფეხური, ასე დავადგით ფეხი, დავჯექით, ჰოპ. აქ არის მულტიმედია. ვახ, ვახ. საჭის გათბობა, სავარძლების გათბობა გაგრილება. სასწაული, ეს მაღალი ვერსია არის. შეხედეთ, მულტისაჭი, დიდი პანორამა. უკნიდანაც ვნახოთ, 2019 წლიანი. შეხედეთ. ეს ხუთადგილიანი ვერსია. სანამ კნოპოჩკა. Build your dreams. შეხედეთ, აქ ყველაფერი სატენი. რაც კი საჭიროა, ყველაფერი მოყვება. თავის BYD სუმაჩკა აქვს. შეხედეთ, აქაც ყველაფერი აქვს რა. 2019 წლის მოდელია, ახალივით არის. რას ლაპარაკობთ? ესეც შტორი არის, ესეც ასე იკეტება. ძალიან მაგარი მანქანა. 16300 თბილისამდე. ხო არ მეშლება რამე? კაი. 16300 თბილისამდე. ნახეთ. ჰა? შევიდა. ძალიან მაგარია. 4-4-ზე. 2.0 ტურბო, 2.0 ტურბო და კიდევ 2018-იანი, აი ესეთი. აი ესეთი 2018-იანი. ეს BYD Tang 2018 4-4-ზე, ოღონდ ეს უკვე შვიდადგილიანია. 80 კილომეტრი ერთი დატენვით. სალონში შევხედოთ. პანორამა, პერფორირებული ტყავი. აბა აქაც აქვს, შეხედეთ, გათბობა, გაგრილება სავარძლების. რა სასწაული რამეა, რატომ აგიჟებენ ე? ვა! აბა, კიდე გავხედოთ აქედან. გამოშვება კი აქვს 2018 წლის მერვე თვე. აი უკნიდან. ვა, აქაც კლიმატ-კონტროლი, ცალკე, აგერ პატარა ეკრანი. რა ძალიან მაგარია. აბა გადავიდეთ ახლა საბარგულსაც და განახებთ. საბარგული.